კარგია ბურთით. ფევაძე, ნახოთ ფევაძე რა გადაწყვეტილებას მიიღებს, რა კარგად ითამაშა. გადაცემა მაშვილია მის წინააღმდეგ. ისევ ფევაძე მიავს ამ ბურთს და ბოლო წამ ბექაური. კარგი იყო ფევაძე. ძალიან კარგია ფევაძე. რასაც ვამბობდით, მიუხედავად იმისა, რომ 19 ქულით იყო წინ პირველ ტაიმში ორბი, ასე მარტივად ფსუ არ დანებდება. ფევაძემ გაუტანა. ფევაძე სამიანზე და ჩააგდო ფევაძემ ათამა. რეგიმეზე გამოტანილი ბურთი ფევაძის შორეული ისევ ჩააგდო. ფევაძე იტოვებს ამ ბურთს, უტოვებს თუმცა თავის ბურთს ცინცაძე, კვლავ ფევაძე, სამი ქულა ვარდება. 66-70. მასპინძლებს ბურთი და სტუმართა შეტევა. ფევაძე. ფევაძე სამიანი გაუშვა, ჩააგდო ფევაძე. და ტაიმ-აუთს იღებს ტაიმ-აუთს იღებს ირაკლი. განაძემაც იგრძნოს თამაშის ამ დროს, როდესაც თამაში მიდის, მისი შეჩერებაც ძალიან რთულია. ფევაძე სამიანი. მაშინ ამაში გასაკვირი რა არც არაფერია. დრო მათზე მუშაობს. რა თქმა უნდა. ბატონო ფევაძე სამიანი და ეს კიდე ერთი. ქულა 10-5. არ დრიფტი ფევაძეზე. კი ბატონო, 2-0 გვაქვს ანგარიში, თსუ-ს შეტევას ვადებებთ თვალს ცინცაძე, ფევაძე და თანაბრდა ანგარიში ცინცაძის კიდე ხსნის, აქ ჯარიმა არ არის, ცინცაძე და აქაც რიცხვობრივი უპირატესობა იქნება. რა იცი, ძალიან სწრაფია ფევაძე, ძალიან მაგარია. კი ბატონო. 14-20.